Ელედა რადიო იმედის ერთობლივ პორტალზე imedi.gr და მაგთის IP ტელევიზიით. სოციალური რადიო ქსელი საქართველოში. რადიო იმედის დროით საქართველოში 17 საათი და 17 წუთია. ქალბატონებო და ბატონებო, გთხოვთ მიესალმოთ. გია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. Gadatsema 17-17 is generaluri sponsoria Javrishvili's Klinika Ophthalmology. Javrishvili's Klinika Ophthalmology. Kataraktis femto tehnologiam soprioshi pirveli ciprovli mikroskopis. Artevo 800 is gamoqenebit. Javrishvili's Klinika Ophthalmology. Imijs khnis mkholot akhali tehnologiebi. Gadatsema sheitsavs kommertsiuli informatsias. Მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, მოგესალმებით Facebook გვერდის მაყურებელო და თქვენ თუ მაგთის IP ტელევიზია არხი გაქვთ, შეგიძლიათ 53 არხზე გადართოთ და გვიყუროთ ტელევიზიით. Da, მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღეს პარასკევია, ისევ მე ვარ თქვენთან ერთად და გისურვებთ ბედნიერებას და ჯანმრთელობას. Მოკლედ, ჩვენი სტუმარი ანზორ ოდიშარია გახლავთ. Ანზორ, მოგესალმებით და უნდა გითხრა ჩემო ძვირფასო რესპონდენტო, რომ ყველა ლიდერი ხარ ჩემს რესპონდენტებში, იმიტომ რომ ყველაზე ბევრჯერ მოგიწვიეთ და ეს მოწვევის მიზეზი იყო არა ჩემი, არამედ მსმენელის. ძალიან ბევრი კითხვები აქვს მსმენელს, არ ვიცი დაგვირეკავენ თუ არა, ყოველ შემთხვევაში მე ბევრი კითხვები დამიგროვდა. Შეგიძლია მომესალმო. მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს მსმენელს, მაყურებელს, უკვე ტელევიზიაშიც გავედით და მე სხვათაშორის უყურებ ხოლმე რადიო იმედს მაგთიფიქსის 53 არხზე, ხშირად ხოლმე ჩართული გვაქვს. მივესალმები და ვუსურებ ყველას ჯანმრთელობას, ფსიქიკურ ჰარმონიას და სულიერ სიჯანსაღეს, იმიტომ რომ ამ პერიოდში ეს ყველაზე მეტად გჭირდება. ჩვენ ეხლა ისეთ პერიოდებში ვიმყოფებით, სადაც მახვილი გონება და შემართებული სული, გაძლიერებული ენერგეტიკა აუცილებელია, ამიტომ ჩვენს გჭირდება. დღეს ჩვენ გვექნება საუბარი აი ამ დაბნელებებზე, რომელიც ეხლა აი ამ ბოლო პერიოდის მანძილზე სამყაროში მიმდინარეობს და წინ გველოდება და ეს არის ციკლი, რომელიც არამხოლოდ ამ ეტაპზე არის მნიშვნელოვანი, რომელიც შემდეგი ნახევარი წლის მანძილზე ასევე აისახება ჩვენს დღის წესრიგზე, ცხოვრებაზე, ფსიქიკურ ნაწილზე, სულიერ განვითარებაზე, ეკონომიკურ მდგომარეობაზე, პოლიტიკურ მდგომარეობაზე და ზოგადად ჩემთვის, თქვენთვის, ჩვენი მაყურებლისთვის, მსმენელისთვის ეს ინფორმაცია არის აუცილებელი და საჭირო. ძალიან მაინტერესებს, ძალიან ცუდად ჟღერს, როცა ვამბობთ აი მზის დაბნელება, მთვარის დაბნელება, რაღაც წევლასავით მესმის ხო, რომ იყო ესე ძველად დაკიბნებდეს მზეო და აქედან გამომდინარე მე მაინტერესებს, რამდენად ცუდად მოქმედებს ადამიანზე და თუ არის გავლენა, ცუდის გავლენა, აი ეს მაინტერესებს. იცით რა არის, რომ თვარე არის ჩვენი ფსიქიკის ნაწილი. მზე ეს არის ჩვენი სულიერი ნაწილი, ჩემი პიროვნება, მე, ეგო და არა მარტო, ანუ ვინ ვარ მე, პასუხობს მზე. ხო, და მთვარე არის ჩემი შინაგანი ბუნება, ინტუიცია, ემოციები, შეგრძნებები. როცა ჩვენ აი ამ პერიოდში ვიმყოფებით, სადაც მთვარეც და მზეც თავის ფუნქციას კარგავს. ანუ დაბნელება ხო არის, რომ ან მის ფუნქცია გაძლიერდება და გამოდის, ესე ვთქვათ, იმ მდგომარეობიდან, ნორმალური მდგომარეობიდან, რაშიც იმყოფება და შესაბამისად ეს არანორმალური მისი მდგომარეობა, პოზიტიური თუ ნეგატიური, ამას შემდეგ ავხსნით, უკვე ჩვენს ფსიქიკაზეც იწყებს ზემოქმედებას, მთვარის დაბნელება, ხოლო ჩვენს შინაგან მატერიალურ განვითარებაზე, ჩემს მესთან ასოცირებაზე პასუხისგებელია მზის დაბნელება. რომელი უფრო ცუდია ამ შემთხვევაში? იცით როგორია, ყველასთვის ინდივიდუალურია, გააჩნია ზოდიაქოს ნიშანს და პირად
Lucas, magram, ai magasat chemtvis mzis dabneleba upro rtuli gadasatania vidrem tvaris, tvarisas verts gurznop. Magram aren adamenebro tvaris mzis dabneleba saertos veriaghikvaven da shesabamisat gurznoben tvaris dabnelebas ese mzimet. Ai verdzebistvis chventvis mzis dabneleba romelts ekhla modis kho es zalyan mishnolovania, imtor chvenze mokmedebs. Dimi transformația mohtava. Nahet me daakhloebit tu miakhloebit uke 60 წლის ხვდები, ბევრი მზის დაბნელება ყოფილა ამ პერიოდში, ჩემ რაც ცოცხლობ, რამოდენიმეჯერ იყო, მე ვერ ვიგებ ვერც მზის დაბნელებას, ვერც მთვარის დაბნელებას. Ai bunebrivi stichiebi, magalitat, ai cariț, vima, sițhe, armocme de pcemze, anu huariru, ai... Iseti cudiamidi eseroit cu el, memagalitat, sulpicro, pro cudiamidi arar se bobs, istruima, ruari, os, mica rogor moir, cueba da, rogor mi vigrept musavals. Ai erta derti, da, amazedat sui sau brot mere, erta derti. Ai sau țară energia zugrzom, var bednieri savse da, ai scoate ajit irebuli roțari savse mtoare. Ai, ai mtoare rochidia, sunt goniaro, ai heliuna movchido da, ragața este ce avea hut-o imdenat ca de cargat zugrzom tav. Cu enecă pasaulit, pacto privat, ce însma urebel stam smenel, zrugur unda icone. Imitor ai am periodismul. Ara, isr ceva ares. Imitor atunci când isulieri gansta, radganat, ce în coelam zelian cargat vicit, tau hedau, tau maschiul, tramdenat harmoniul, harmonia și mi-o bit bune bastan, da, nu știu să bamisat martau, tau am țarmate, bista bediceris, gzeb, sakmaut, harmoniulat, da, tu ai niciodată să nu bici rating, itațe sunt câte ceva de aramarto, să vă mulțumesc, desa are să erdgoriș ceva, ai am perioadă dismanțiu, se tu psihicuri nețele, i kneba muțe strigebuli, da, harmonia se pozitiv, se orientire buli, da, mi ce retro, coala peric argati kneba, da, upro did mihțeveps pozitiv și cavacat. Tratcom, da, cea picreba surule bis de asesem de garșeidzleba, da, ai am cutrit orientireba, magram, pozitivuri, scadam de pe ea. Am întotdeauna zis, da, turcunul de adameni, știți, mi toarii, da, neleba, mi mocmă de da, psihicuri, națiile, emoțiuri, disbalanse și eu, cred, da, pozitiv zvușă, cven, adameni, bi. E samcaro se smis, samcaro grzunop, s-a ricpaus, da, ucana gzavnis, da. Mă mgoni, imitom, mi-i pars hol, mi-i tkveni musla, ce zete și rusuma, kept, da, ese tkova, imdedat, kept, momcos, ara, marto es arari mizezi, magram olshe rebitsi setia utsho rabitsi stapilo zan miqvars dges aris itsheba uko mzis dabadeba uprostorat ese igi soma vitsqdeba kholme mis saheli es mze ibadeba taviden samqaros buniaoba gamaxseda buniaobis periodi itsheba da itkveni ferit samqarostan ritmshi modis ekhla mets tavtavebi specialurat imitoro ekhla ესეთი ბუნების ესეთი მდგომარეობა ხდება და რა არის ყველაზე მთავარი მდგომარეობა რომ დავანებოთ თავი მზის და მთვარის დაბნელებას ბუნება იღვიძებს აი ეხლა მთელი სამყარო იღვიძებს ცოცხლდება და ეს უნიკალური სიცოცხლის ენერგია მოდის იმისთვის რომ ჩვენ ჯანმრთელები ვიყოთ იმისთვის რომ ბედნიერები ვიყოთ რომელ რიცხვია აი დღეს დაი A, დღეს დაიწყო, პარასკევია, გადაცემა 17:17, ყველაფერი პარასკევს იწყება, ყველაფერი ბედნიერება ჯაჯანიძის გადაცემიდან მოდის, როგორ მიხარია, და რა უნდა ვქნათ ამ დღეს, ზუგიანი არ არის დღეს. Ცუდს არ ვიტყვი, მაგრამ ესე დაემთხვა რომ მზის დაბნელება დაემთხვა აი ამ პერიოდს 21, ანუ ზუსტად აი ამ ზენით დღეს. შესაბამისად ცოტა იცვლება ის ალგორითმი მუშაობისა, რასაც ყოველწლიურად ვაკეთებდით და ესე ვთქვათ მუშაობთ. აი წინა წელს გავიხსენებ რომ მზის დაბნელება, არა, ბუნიაობას ვიყავი ესტონეთში. შესაბამისად იქ აქვს ტრადიცია რომ ანთებენ უზარმაზარ კოცონს, აი ამ კოცონის ირგვლივ არის ადამიანების სიმრავლე, იმიტომ რომ ყველა მიცის რომ უნდა აღნიშნოს ეს დღე, იწვება სხვადასხვა
vegetarianul lui tu ară, xorcism ce amele bistri scărze pe, agnishra ven, mgherian, ceco ven, bidniero ven, deci se va mișca deși energia multe cădam de bia, dar este uzar mazarim tuelic, otzon tan midian, da, iti mi de bia energie izgânda, tan aia xal surulips, emotieps, da, picreps ați ven, magram tels. Da, mi-ți este un cititant snauri, comitor, birul ca nașul. Ai marge, Magdros, irul adgaze gahod. Icve ce avem pe creier, unde gahod. Ma, ma, coțon, ta, argia. Da. Me patara coțonii unde davanto, mi-o davali, varta patara, da? Este tip patara coțonii unde davanto. Santele ce gulia, sa aș fi să zargo, ki mi s-a șoală, baro, coțonii. Ara me coțonii unde davanto. Mecem o kirtă, incoțantan. Da, ți-am să interesu recepte pe smog, sunt ai perioade de gurunda cam un weekend. Uzme, auzi-lebel, te-ai la reclamă de Gabdivert, Zurpazo Radio Msmenelebo, Facebook Gurtis Maurebelo, da, Magtis IP televizis Ormuz, da, mecamete Arxe Maurebelo, da, gulode, ți-am să interesu ambebi gulode bațin. Bedniere var, am prazas khshirat vimeoreb. Zogs arjera, rogor sheizleba sul bedniere iqo. Ara, bedniere var da minda tkvens chemtan ertat iqot bedniere. Qovel paraskevs, 17 saatsa da 17 tsuze. Dia Jajanitse, Radio Imetsi. Gadatsema 17-17 is generaluri sponsoria Jaurishvilis klinika Optalmiji. Jaurishvilis klinika Optalmiji. Cataractis Pemto tehnologia soprioși pirueli ciprului microscopis. Artevo rvasis gamochenebit. Giaurishvilis clinica Optalmici. Imiis, khnis mkholot ahali tehnologiebi. Radio Imedis Etersia. Reclama. Camotorsi, შექმნილი ვითარების მიუხედავად, არაძვირებს თავის პროდუქციას და გთავაზობთ დიდ ფასდაკლებას. Მიკროავტობუსებისა და საპირთო ავტომობილის ზეთებზე, ფილტრებზე, სამოხრუჭე ხუმებსა და დისკებზე, ასევე სხვა დეტალებზე. Camotorsi, მაღალი ხარისხი და განსაკუთრებულად დაბალი ფასები. დაგვიკავშირდით 598 411 111. Rogobet certili comze grandiozuli bonusebi gelis. Gaiare registratsia. Itamashe qvelaze motkhona digitis votebi da dasachukudi 50 200 da 400 frispinet. Rogobet certili com. Gaerte usasqoba. Ხშირად გიწევთ ელექტროკაბელის შეძენა. წარმოგიდგენთ ელვარეს ბრენდის პირველ ქართულ ელექტროკაბელს. ევროპული პროდუქტების შესაბამისი CE სერტიფიკატით, რომელიც მსოფლიო დონის ხარისხისა და სანდოობის გარანტია. სპეციალური პირობები მშენებლებისთვის, ელექტროსამონტაჟო კომპანიებისა და სხვა რეგულარული შემსყიდველებისთვის. დაგვირეკეთ 2 30 60 03 ან მოგწერეთ საიტზე elvare.gi. ელექტროკაბელი ელვარე. ქართული წარმოება, რომლითაც ვამაყობთ. Პირველად საქართველოში ბეთმარკეტი ლიდერ ბეთისგან ინოვაცია გემლინგში, რომელიც საშუალებას გაძლევთ შეიძინოთ სასურველი პროდუქტები თქვენთვის ან აჩუქოთ მეგობარს. შეიძინეთ ფრისპინები, ფრიბეთები და ექსკლუზიური ბონუსები ფასდაკლებით. ასევე დააგროვეთ ქულები ლიდერბეთზე არსებულ ყველა თამაში და გადაცვალეთ სასურველ პროდუქტებზე. ბეთმარკეტი, დააჩქარე მოგება მხოლოდ ჩვენთან. Ცხელი ზაფხულის გამაგრილებელი შემოთავაზებები ბეკოსგან. შეიძინეთ სასურველი ტექნიკა 20%-მდე ფასდაკლებით დღეს და გადახდა დაიწყეთ 3 თვის შემდეგ. მოქმედებს TBC ბანკის, საქართველოს ბანკის და კრედო ბანკის განვადება. 2 15 50 50. Pinga Bankში ფულადი გზავნილების აქცია. მიიღეთ ყოველთვე 50 ლარამდე кэшბექი და დასაჩუქრდით 100 ლარიანი და 200 ლარიანი დეპოზიტით. ეწვიეთ ფილიალს ან მოგმართეთ ფიფქი 49 49. Pinga Banki, მეტი სარგებელი თქვენი მიზნებისათვის. ეკოლოგიურად სუფთა ხორცის პროდუქტების კომპანია ქართული სახლი გთავაზობთ საკუთარ ფერმაში უახლესი ხორცისგან დამზადებულ უგემრიელეს ზეხუბსა და დელიკატესებს დელისიას. Delicia. Soyosa და კონსერვანტების გარეშე. Delicia. ეს შენი ჯანმრთელი ცხოვრების არჩევანია. PSP's online აფთიაქში მარტივად და სწრაფად შეუგვეთეთ 25000 დასახელების სააფთიაქო პროდუქცია და მიიღეთ სახლიდან გაუსვლელად თბილისსა და საქართველოს რეგიონებში. PSP online certilegi. Პროდუქცია ოჯახის ყველა წევრისთვის. მედიკამენტები, ბავშვთა კვებისა და მოვლის საშუალებები, კოსმეტიკის, ჰიგიენის და თავის მოვლის საშუალებები. PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი უკვე online.
აღნიშნე ინგლისური ფეხბურთის დაბრუნება კრისტალ ბეტზე და ჩაერთე ბონუს ერაში. 20-21 ივნისს დადებ სონი პრემიერ ლიგაზე და მომენტალურად მიიღებ სონის 20% ბონუსი. კრისტალ ბეტი. მუდამ ნომერი პირველი. 2-33-159. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგე თუ ინგირეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. ბიზნესი და მისი კეთების ხელოვნება. რას ნიშნავს წარმატებული სტარტაპი? თავარი ბიზნეს იდეა, ერთგული გუნდი და საიმედო ბიზნეს პარტნიორი. ცნობილი ქართული ბიზნეს პერსონების პირველი თამამინაბიჯები და მათი გამარჯვების საიდუმლო ფორმულა. უსმინეთ ყოველ სამშაბათს 13 საათზე და განმეორებით შაბათს 18 საათზე თორნიკე გურულის, ანუ ჩემს ბიზნეს შოუს რადიო იმედზე. გელოდებით. როგორ გაიარეს ზეზვამ და მზიამ გზა კოცონიდან ბლენდერამდე და ჩოფერამდე. დიდი ქართველების ჭურჭლის ასლები, სუფრები, ხელნაწერები, მენიუები, ქართული გასტრონომიული კულტურა, გუშინ და დღეს. ვინ არიან გასტროტურისტები? თანამედროვე ქართული რესტორნების მენიუ და როგორ არ უნდა გადაყლაპოს გლობალიზაციამ ქართული ტრადიციული სუფრა? ყოველ ოთხ შაბათს 13 საათზე რადიო იმედის დღის არხის ეთერშია გადაცემა გასტრონომია ესმა კუნჭულიასთან ერთად. გვისმინეთ და გვიყურეთ Facebook-ზე, My Video-ზე, Tele და Radio Imedi-ს ერთობლივ პორტალზე imedi.gg და მაგთის IP ტელევიზიით. სოციალური რადიო ქსელი საქართველოში. ჩემი რეცეპტი ასეთია: ვიღებთ 200 გრამ ღინლს, 100 გრამ ბედნიერებას, გემოვნებით ვამატებთ იმ ინგრედიენტს, რომელიც მხალად მე ვიცი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე გია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. კატარაქტის ფემტო ტექნოლოგია მსოფლიოში პირველი ციფრული მიკროსკოპის არტევო 800-ის გამოყენებით. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. იმიჯს ქმნის მხოლოდ ახალი ტექნოლოგიები. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. დავბრუნდით ძვირფასო რადიოს მენელებო, დავბრუნდით Facebook გვერდის მაყურებელო. მოკლედ მე ჩემი თავის მაყურებელი ვარ, როცა მივდივარ ხოლმე სახლში, მე ვუყურებ ხოლმე თუ როგორ წავიყვანე გადაცემა და სულ კმაყოფილი ვარ, თვით კმარი ვარ. კრიტიკის შეგრძნება დაკარგული მაქვს, იმიტომ რომ ისე მიყვარს ჩემი საქმე და ისე მიყვარს ჩემი მსმენელი და Facebook მეგობრები და მაყურებელი, რომ აი ესე მინდა გავიხალესო და გავიბედნიერო ცხოვრება. ანზორ, ჩვენ საუბრობთ მზის დაბნელებაზე, მთვარის დაბნელებაზე და ძირითადად, აი ძირითადად ვისე კარგი გავლენა, ანუ კარგი არაფერი არ ხდება მზის დაბნელების დროს? არა, ძალიან ბევრი რაღაცა ხდება კარგი. ზოგადად სამყარო არ არის ესეთი, რომ რაღაცა ხდება შემთხვევით. ანუ ყველაფერს აქვს თავისი ინიციატივური დანიშნულება და აი მთელს ალგორითმში, რომელშიც სამყარო თავის მისიას, განვითარებას ასრულებს და ევოლუცია ხდება, რა თქმა უნდა, ეს პროცესები აუცილებელია რომ მოხდეს. აწყო დროში ხშირად არის ეს რთული და პრობლემური, როგორც ბავშვი თავიდან უნდა ისწავლოს ტირის, ნერვიულობს, განიცდის, მაგრამ ის ყველაფერი იმისთვის კეთდება, რომ ის შემდეგ პროფესიონალი გახდეს თავის საქმისა და სოციალურ რეალიზაციას შეძლოს, ხო? ვიტყვით, რომ ეს ცუდია. Ну, ამგადმოს იმ ბავშვისთვის იმ მომენტში ძალიან ძიმეა საქმელია, რომ რატო ხდება ეს, ვერ ხდება. აი თუ ეს გლობალურად ვისაუბრებთ, სამყარო ეხა იმ ციკლს, ევოლუციას, რომელსაც გადის, ეს ბუნებრივი პროცესია, რომ არა ეს არ შესრულდება ის, რაც უნდა მოხდეს მომავალში, კარგი. ჩვენ რეკლამის დროს საუბრობდით ესეთი რაღაც მითხარით, რომ აი ამ პერიოდში არ შეიძლება საქმის დაწყება. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. აი მე ბოლო პერიოდის მანძილზე დავაკვირდი, რომ ძალიან მოხშირდა და გააქტიურდა პოლიტიკური პარტიების დაარსება, ხო?
ძალიან ცუდი დრო აირჩი ეს აი ამ ბოლო პერიოდის, იმიტომ რომ ზის დაბნელებაზე ახალი საქმეები სხვა ადამიანებს არჩევათ უფლება, რომ აი რაღაც საქმიანობები ეხლა არ დაიწყონ, იმიტომ რომ ნო ისეთია პერიოდია, რომ ეხლა დამთავრდა კორონა, ეხლა არის თავისუფლება, რაღაცა პროცესების განხორციელება შეიძლება და არა და ამ დროს ცუდი პერიოდის კოლიდორში ვიმყოფებით, სადაც არასწორი ფსიქიკური გაანალიზებით შეიძლება მოხდეს კონკრეტული გადაწყვეტილების მიღება, არ გვეყოს ფინანსური რესურსები ან ზოგადად რესურსები, სასოციალო ენერგია, ადამიანურიც რომ სასოციალო ენერგია არ გვეყოს, რომ ეს კონკრეტული საქმე შევასრულოთ, ვიცით რომ კოსმოსში ცუდი ამინდია და შესაბამისად ეს ცუდი ამინდი მაინც მოქმედებს იმაზე რომ ამინდია ეხლა რომდენდე პირველი ციკლი მთავრდება აი მე7 თვის 5 რიცხვი 5 6 რიცხვი 5 ივლის მთავრდება, ანუ 5 ივლისამდე არ უნდა დავიწყოთ საქმე, ზოგადად უკეთესია 7-მდე და რატომ, რომ მაინც თავი დავიწყოთ. ახალი საქმე არ უნდა დავიწყოთ. ახალი საქმე არ უნდა დავიწყოთ, მშრომელ ხელშეკრულების ხელი არ უნდა მოვაწეროთ, დაქორწინება, დაუჯახება, ქორწინება არ არის მისაღები და პოზიტიური, დაბადების დღის გადახდა აი ამ პერიოდში. ნახეთ, ჩვენ აი ამას წინათ ყო არსულ რეკომენდაციებს ეს არ ვიძლეოდით, მაგრამ ეხლა, რადგანაც აი ამ პანდემიის პერიოდში ხალხის ერთად შეკრება საშიშია, იმისთვის რომ პანდემიამ არ გამოიღოს ისევ ახალი, ასე ვთქვათ, ეს ცუდი რისკ ფაქტორები არ დადგეს და დადებითი პასუხები პანდემიისა, კორონავირუსისა არ მოხდეს, აი ამ პერიოდში უნდა შევზღუდოთ იმის დამიუხედავად, რომ გახსნილია შემხებლობა ადამიანების. რატო? იმიტომ რომ ეხლა შეიძლება მოხდეს, რომ აი ამ პანდემიამ თავიდან აღიდგინოს ძალები. მაგრამ პანდემია რო არ ყოფილიყო, რა სხვა რაღაცები იქნებოდა. ესე აუცილებელი. აუცილებელია, ხო, ალგორითმი იცვლება, სამყარო ვითარდება და უკვე წესები იცვლება. ეხლა ერთი რამე მაინტერესებს, თუ შეიძლება ესეთი რაღაცა, რომ აი მე ეს არ ვიცოდი და ყველა საქმეზე ვთქვი უარი თავისთავად, რატო მოხდა ეს? ესეთ რა არის? ჩვენ გადავდიართ იმაზე, რომ მე რატო დამემართა? თქვენ იმიტომ გემართებათ ესეთი ღვთაებრივი მომენტები ცხოვრებაში, რომ სამყაროსთან ხართ ჰარმონიაში და ადამიანებთან არ გაქვთ შინაგანი ნეგატივი, ზიზღი, შური, აგრესია და გაქვთ მისი ამ ყველაფერს ასწავლით ადამიანებს. ამიტომაც სამყაროს იმდენად უყვარხართ, რომ აი ამის უნარს გაძლევენ, რომ არასწორი გადაწყვეტილებები ცხოვრებაში არ მიიღოთ. ადამიანები, რომელიც არამარტო საკუთარ თავს, არამედ სხვაზე ზრუნავენ, მათ სამყარო ეხმარება. ეგოისტ ადამიანს, ადამიანი, რომელიც საკუთარ თავზე არის ორიენტირებული, არ უნდა რომ გაუზიაროს, შეაქოს, კომპლიმენტი გაუკეთოს იმას, ის სამყარო ეს უყურებს და ფიქრობს, რომ მიდი მაშინ საკუთარ თავზე, შენ თვითონ იზრუნე თუ ესეთი მაგარი ხარ. აი, რადგანაც თქვენ აი ამ პერიოდის მანძილზე ახალი საქმე არ გააკეთეთ, შესაბამისად თქვენ ჩადევით ის მარცვალი სამყაროში პოზიტიური, რომელიც აუცილებლად პოზიტიურ შედეგებს გამოიღებს არც ისე შორეულ მომავალში. ესე იგი, ეხლა მე ჩავატარე მასტერ კლასი იმისა, თუ როგორ უნდა გაქოს ადამიანმა. ისე სწორად დაგისვი კითხვა, მე ველოდი ამას და ძალიან დიდი მადლობა. ოღონდ ეს ეხლა სპეციალურად გავაკეთე, იმიტომ რომ დაახლოებით, ნუ იქამდე მივიდოდით, რომ უნდა სოციალური რეალიზაცია და სოციალური, ასე ვთქვათ, ამბების. დღეს რაღაცა იუმორის ხასიათზე ვარ და რა არის ეს, რამეს ნიშნავს? სამყარო იბადება და უხარია სამყაროს და თქვენც მათ შორის. კარგი, რა ვიცი, სულ გახარებული ვარ, დეტყობა ყოველ დღე იბადება ჩემთვის. თითრა, მე 3 დღეა დავდივარ სათევზაო თლისზე. მოკლედ აღმოჩნდა, რომ თევზი ლისზე არ მოიპოვება. არ გიხრეს, არ გაიკითხე? არა, თურმე არისო, მაგრამ მე მივდიოდი კონკრეტული მიზნით, რომ დამეჭირა ოქროს თევზი. არ, ახლა სერიოზულად ხუმრობ, მაგრამ არც ხუმრობ. ნახეთ, არის ესეთი რიტუალი, რაც მე მინდა რომ ვასწავლოთ ჩვენს მსმენელს. მიდი აბა დაიწყე. მე რატო არ მასწავლე? წამოვიდოდი სათევზაოდ, როგორ ძულს თევზაობა. მე ძალიან საინტერესო რიტუალური მოქმედება არის. აი, ცოტა რთულია და შეიძლება ცოტა გამსაჯოთ, მაგრამ ეს ჩემთვის მოვიფიქრე და მოკლედ მომიყევით, აბა მომეთხარი. ვაკეთებ და ამიტომ ვუზიარებ იმას, რაც მე ვაკეთებ და არა. ეს ზი ხარ?
აი ეს ხო ორი ანკეს ვიყიდე, ვიყავი ძალიან ბედნიერი, ანკესების არაფერი არ გამეგება, ამიტომაც იქვეკითხებოდი როგორ ანერე თუ დამეგო, ამიგეს გამიკეთეს და წავედი სათესავოდ. სათესავოდ რომ წავედი, მოკლედ სამსახურს ვასრულებ 10 საათზე და უნდა წავიდე ღამე, უკვე არაფერი აღარ ჩანს, ამიტომაც ღამე შეიძლება თებზაობა? ა იცით რა, რომ მივედ ჩემი კოლეგები არ ნახე იქ, რომელიც ესე ერთი 15-20 მეთევზე ჩემთან ერთად იყო. უკვე კოლეგას ეძახით მეთევზე ეს? ერთხელ ხო ვიყავ. შესაბამისად, ნახეთ, ძალიან საინტერესო მომენტი იყო, რომ მეთევზე იყო ამ შემთხვევაში ადამიანების თევზაობა, თევზს აქვს ზოგადად მდინარეს ფულის ენერგიის მოდინების ზუნარი. და სურვილი რო აგისრულდეს ამისთვის, ოქროს თევზის ისტორია ეს ლეგენდა, მარტო ოქროს თევზს კი არ ეხება, არამედ როცა მიდიხარ სათევზაოდ, შენ ხარ პროცესზე ორიენტირებული, რაღაცა დაიჭირო, ანუ რაღაცა უნდა მიიღო. აი ამ მთელი პროცესის მანძილზე სიჩუმეში შენ კონცენტრირდები კონკრეტულ მიზანზე. რაღაცა რა შეიძლება ნაფოტი დაიჭირო და კარგია? აი რამდენი ხავსი დაიჭირე არიცით. კონცენტრირდები კონკრეტულ მიზანზე, რაც მინდა რომ მოხდეს ჩემს ცხოვრებაში ან ჩვენს ცხოვრებაში და შესაბამისად ელოდები, აი როდის მოხდება ეს, რომ აი ეს ბრძოლა მასთან შეჭდება. აი მე რომ ბიჯექი ერთხელ დავწკმუტავდი, რომ ვერ ვჩერდები ერთ ადგილზე, ეს რის იბრალია? ეს იმის ბრალია, რომ ანუ ეს არ არის ის, რაც თქვენი არ არის, მაგრამ ნახეთ, მე მოვიფიქრე და ეს ჩემი არ არის მარტო, იმიტომ რომ ამაში არის ძალიან ძველი სწავლება. შესაბამისად გავა თანამედროვე ეს მთელი პროცესი და გავაკეთე სწორად. მოკლედ ვიღებთ შვიცალ სატყუარას, ნემსკავს, რომელსაც ძახიან, იცით ხო? აი სატანკესი? ანკესი. აი ესეთი ანკესით გამოდო. ანკესი და შესაბამისად უკეთებთ ძაფს. აი ამას იმ კაპრონს თუ ამ შემთხვევაში რაღაცას. ვიღებთ ესეთ ხის, შეგვიძლია ავიღოთ უბრალოდ ტოტი, რომელსაც ესე ვთქვათ, დავამიწებთ, რომ ესე ვთქვათ, გამყარდეს, ან შეგვიძლია დავკიდოთ ეს ხის ტოტი ან რაღაცა გრძელი ავიღოთ, 7 ცალი ძაფი თავისი ნემსკავით და ანკესით. და აი ამ 7 ცალზე ვკიდებთ სხვადასხვა ნომინალის თანხას, კუპიურებს. აი მაგათაც 5-10 ლარი, შეიძლება 20, ну, ვისაც რის საშუალება აქვს, შეიძლება ყველა 5 ლარიანი იყოს და რის ალგორითმით და რა აზრით, რომ მე ვიჭერ ფულს. მე ადვილად ვიღებ ჩემ ცხოვრებაში წარმატებას. მე უკვე სიმბოლურად ეს აღნიშნავს, რომ შენ დაიჭირე და შენ მოგეცა იმის უნარი, რომ შენ გქონოდა ფინანსური რესურსი და ეს რიტუალი დღეს უნდა ჩატარდეს. და თქვენიც რომ მე სანამ ბრადი 7 ანკესი ხო როგორ უნდა იპოვო? ძალიან მარტივია. ხვალ რო იპოვო? დღეს შეიძლება ყველაზე კარგი დღეა. მე ხო ნახეთ რა ხდებოდა, რომ მე დღეს რომ მივდიოდი სათევზაოდ და უცებ რომ მოვედი აქ, ანუ ეს რიტუალი ვერ შესრულდა, მაგრამ შესაბამისად არსებობს, ანუ დღეს და 25-ში გვაქვს ამ შესაძლებლობა. დღეს ხო არის 19. 25-ში შეგვიძლია რომ გავიმეორო. მე მოდი, ისაც საშუალება დღეს აქვს, დღეს ჩატარო. ძალიან საინტერესო რაღაც მომვიფიქრე. მე ხო საერთოდ კრეატივების мама ვარ. მე ხლა გავაკეთებ 20 ცალ ანკეს ჩემთან ეზოში ხეზე და ვინც მოვა ვეტყვირო კუპიურა ჩამოაცვას ამ ანკესზე. ესე იგი, ბარაკა ხო მოვა და ფულიც თავისთავად. ნახეთ რა არის, ძალიან მარტივია. ოღონ ამას, აი ამ რიტუალურ მოქმედებას მოყვება ძალიან დიდი ისტორია საუკუნეების გამოცდილებით. თქვენ იცით, რომ ქრისტიანობის ნიშანი არის თევზი. ეს თევზი რო ანკესი რო იჭერს, არ ტკივა თევზს? იცით რა არის, რომ თქვენ ხო იცით, რომ ეს მისტიური დატვირთვა აქვს და დანიშნულება აქვს თევზს თავისით, ხო? ეს არის მოძრაობა, მიდინება, მოქმედების უნარი და საბამისად ახლა მისი სიცოცხლის მოსპობაზე ხარ ვართ კონცენტრირებულები. ჩვენ ვართ აი ამ ანკესის სიმბოლურ გამოყენებაზე, რითაც ფულს ვიჭერთ. ნახეთ რა არის, მე მქონდა ესეთი სიმბოლო 5 წლის უკან დავიწყე, ეს ვთქვათ, მუშაობა მის დაპრაქტიკება, რომ იყო სიმბოლო სპეციალური, რომელიც შეიქმნა, რომელიც ფინანსური მოდინებაზე იყო კონცენტრირებული. საბამისად 5 წლის მანძილზე გამოცადე ეს სიმბოლო რამდენად კარგად მოქმედებს და უჩვენა ფანტასტიკური, ესე ვთქვათ,
შედეგები. აი ეს სიმბოლო არის აი ესეთი. მე თქვენ გიჩვენებთ მაყურებელს ჯერ არა. მე გადაცემაში მოგიწევთ სპეციალურად ამისთვის. აი ამას ვასწავლი ყველა თქვენს მაყურებელს, როგორ მოიპოვონ ფინანსები და სხვადასხვა რესურსები. ძვირფასო რადიო მსმენელებო, Facebook გვერდის მაყურებელო, თუ ეხლა თქვენ გვიყურებთ, დაიმახსოვრეთ, როცა ანონს ნახავთ, რომ ანზო როდიშარია იქნება ჩემთან გადაცემაში. ანონსში სასწაულ ბედნიერება მოხდა. სასწაულ რა ქვია ამას, იეროგლიფს სიმბოლო ფინანსური კეთილდღეობისა. კეთილდღეობისთვის. ეხლა რა მაინტერესებს? მარტივი რო იყოს მაყურებლისთვის და მსმენელისთვის გასაგები რო იყოს. ესე იგი, ტოტზე დავამაგრებთ 7 ცალ ანკეს და ზეთ ჩამოვკიდებთ კუპიურებს. და თან ჩავიფიქრებთ, რომ აი ამ ანკესმა როგორც დაიჭირა ეს ფინანსები, ჩვენც ესე წარმატება ფინანსები და ბარაკა დავიჭიროთ ჩვენ ცხოვრებაში. ანუ წარმატების მჭერი დავარქვი აი ამ სიმბოლოს. თქვენ გვით რომ იყიდეთ ორი ანკესი და წახვედით სათევზაოდ. სათევზაოდ, ვინდა ვინ წახვედით? არა, მე წავედი, მე მარტო წავედი აუცილებლად, იმიტომ რომ პროცესში მარტო უნდა იყო. დუმარება მჭირდება და კონცენტრაცია, იმიტომ რომ ფეზივით მდუმარე. წყალთან მინდა და ურთიერთობა და შესაბამისად, ნო, რა მექნა. და ნახეთ რა მოხდა, რომ დღეს როცა მივდიოდი სათევზაოდ, ფიქრობდი, რომ ანუ არ იყო სწორი, იმიტომ რომ არ მითევზავია არასოდეს ცხოვრებაში. ეს იყო ჩემი პირველი, იმიტომ რომ დამესიზმ რა. და სიზმარს ახა ვეძახი რომ ადამიანებმა უფრო ადვილად აღიქვან. ეს იყო, ჩვენ გავდივართ სპეციალურ მდგომარეობაში, ქვია ასტრალური ოთახი, სადაც ვიღებთ აი ამ ეზოთერიკოსები, აი ამ ახალ ცოდნას, თუ რა უნდა ვასწავლოთ ხალხს. შესაბამისად, აი ამ ოთახში მომივიდა ესეთი სიმბოლური დატვირთვა ასტრალში და შემდეგ ეს გამოვიტანე და მე მაქვს ესეთი წესი: სანამ სხვას რამის ვასწავლი, ვაკეთებ მე თვითონ, ვდებ შედეგს და როცა უკვე შედეგიანობას ვიღებ, მე უკვე ვიწყებ ადამიანებისთვის ამ ყველაფერს გაზიარებას და შესაბამისად მე ვატარებთ კვლევას, რომ აბა რამდენად სწორად იმოქმედა ამ ალგორითმა. ეს აი ეს სიმბოლო, რომელიც მე თქვენ ახლა გიჩვენეთ, ხო გავს? კი, გავს. შესაბამისად, ამან უკვე უჩვენა თავისი პოზიტიური მომენტები. მე თქვენ დღეს კიდე გასწავლეთ, როგორ შეიძლება პარტნიორული ურთიერთობები, უკვე აი შფოთვი, აგრესია და ნეგატივი თუ ურთიერთობაში არის, რა უნდა გაკეთდეს ამ პერიოდში, რომ ეს ყველაფერი დამშვიდდეს. მე გამახსენებ. აუცილებლად შეგახსენებთ მაგას. ერთი რამე სიზმარი ახსენეთ და სიზმარზე უნდა კითხოთ აუცილებლად. აი ადამიანი, რომელიც სუც სიზმრებს ნახულობს. და მე გეტყვით, რატომ გეკითხებით ამ კითხვას? აი ეს სუდი სიზმარი საიდან მოდის? პირველი, ავიღოთ ეზოთერიკული და ფსიქოლოგიური მნიშვნელობა ამისი. ეს არის აგრესიის, ნეგატივის და შინაგანი ემოციების ბრალი. ორი ვარიანტია, ორი შემთხვევას ვიღებთ. პირველი, მასზე განახორციელეს ნეგატიური ზემოქმედებები, თვალი, ენერგოამპირიზმი, ცუდი ზემოქმედება, ეს ყველაფერი ენერგიაში დარჩა და გონებამ ტრანსლაცია გაუკეთა ამ ყველაფერს მეორე შემთხვევაში. მაგრამ ეს ნეგატივი რომ მიიღო ამ ადამიანის შემთხვევით, ხო არ მოხდა, ანუ შინაგანად მსგავსი მდგომარეობა აქვს უკვე. ანუ შინაგანად ნეგატივი, აგრესია, ცუდი ზრახვები, ფიქრები, შიშები და ესეთი ნეგატიური ემოციები არის და შესაბამისად მისი ფსიქიკური ნაწილი უწევს ამას ტრანსლაციას და უჩვენებს სხვადასხვა ხაცსახოვანი გამოსახულებით. მაგალითად, სიზმარში ძაღლი მოგზდებს და კბენს, ამ დროს გეშინოდა, რომ ვიღაც არ მომკვდარიყოს ცოცხლეში. მაგალითად, სხვის მიმართ შური და აგრესია განიცადე და მიხვდები, რომ სანთელი ვერაა ანთ სიზმარში. ნუ დაახლოებითი, ეს თქო, ხაცსახოვანი. მაგრამ ეს რისი მანიშნებელია, იცით, ჩვენი ტვინისგან, რომ შველა ჭირდება ადამიანს. აი, სიზმარს ხო შეეშინდა და სიმბოლოა თეუნები, რომ გამოფხიზლდი, გამოსწორდი, გაიღვიძე, რომ შეცვალა შენი დამოკიდებულება სამყაროსთან. რატომ გითხარი, იცი, ძალიან ესეთ ეხლა კარხასიაც ვარ და აქედან გამომდინარე საუბრობ. მე ხო ესეთი მასწავლებლის იმიჯი მინდა მოვირგო, იმიტომ რომ ძალიან ხშირად რჩევებს მეკითხებიან ხოლმე. ერთი თანამშრომელი მეუბნება, არც ისე კარგად განწყობილი, რომ ცუდი სიზმარი ვნახე, ძალიან ცუდი რაღაცა ვნახე შენზეო.
Ho, ai eg nișnăs ro, roțe sva adamien sudat xedav, es im adamians kargat uxteba, ise sudat xedav. Ara, ikve utkhari, magram ertit zainteresov detalia. Nahe, arsebobs forma saertot, roțe adamians eubnebi eset sud ragatsas, ai im tsams shemetsoda. Etroba tavisi agresia, tavisi tsudi ganqoba ragatsit Undo da moi xuie tavs da ragatsa shemetsoda da meutkhare ara kargi ametki es. Magram am dros sheileba realo tken tsliere psikhika gokt da ar daziandit, magram sva am shemtkhoveshi sheileba ro. Mizan mimba tulat chavtvale me qol shemtkhoveshi. Daziyanebuli qo, imtoro me vitsi adamianebi romelis imis gamo ro tsudi sizmari utkhres, ro masze nakhes, iqvan katastrofuls shishiro. Da, martla mohta, imitoro tu shen eludebi ragatsa ro ganxortsiota shen tskhobeba shen izido. Chvens gonebas tvins ramkhela shesadzelobebi aks jer kide ar vitit. Chven samqaroshi imdenat didi roli aks chvens tvins ro misi ganvitarabit, misi srulqopit, misi sisuptavit. Chven shegulda mivaghtsiot qvela pers da viqot bedniarebi. Kho bevri peri es tkveni sitqobia ro rogor qvela peri. Quella peri ro iqos chven tskhovebashi ise rogor saciro. Kho, ai chven mgoni unda gasstavlot ekhla rogor unda gavtsmindot sizmari. Gindat? Ki, me zalyan maqurebels zalyan da msmenels zalyan ainteresebt tu rogor unda gavitsmindot uarqopiti sizmrisgan da reklamaze gavidet rom mere upro guldasmit mogismindot. Bednieri var, am frazas khshirat vimeoreb. Zogs arjera, rogor sheizleba sul bednieri iqo. Ara, bednieri var da minda tkvens chemtan ertat iqot bednieri. Qovel paraskevs, 17 saatsa da 17 tsutse. Ia Jajanidze, Radio Imets. Gadatsema 17-17 is generaluri sponsoria Javrishvilis klinika Optalmiji. Javrishvilis klinika Optalmiji. Катарактис ფემტო ტექნოლოგია მსოფლიოში პირველი ციფრული მიკროსკოპის არტევო 800-ის გამოყენებით. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. იმიჯს ქმნის მხოლოდ ახალი ტექნოლოგიები. რეკლამის დრო რადიო იმედზე. My name is Nicholas von Korf, managing director. მე ვარ ნიკოლას კორფი, კომპანია Carl Zeiss-ის გაყიდვების სამსახურის უფროსი. მოხარული ვარ გაცნობოთ, რომ ჯავრიშვილის კლინიკამ ხელი მოაწერა კონტრაქტს Carl Zeiss-თან Arteo 800-ის შესყიდვასთან დაკავშირებით. Arteo 800, რომელსაც ქმნის Carl Zeiss-ი, არის აბსოლუტურად ინოვაციური ტექნოლოგია. ვამაყობთ, რომ ოფთალმოლოგიის ახალი ერა მსოფლიოში დაიწყო სწორედ საქართველოში, თბილისში, ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგიაში. Javrishvili's klinika Optalmiji. Imiji ikmneba mkholot akhali teknologiebit. Sheffield's University, Soplioshi ert-erti tsamqvani universitetia da 2017 tsilidan ukve sakartveloshia. Saertashoriso fakultetis samagistro programa gadzlevs unikalur shesadzleblobas miigo sauketeso britanuli ganatleba kveqnidan gausvlelat. Universitetis akreditirebuli lektorebisa da profesorebis dakhmarebit. Stavlis khangzlivoba 2 tseli. Kartol studentebze vrtseldeba gansakutrebuli shetavazeba. Gamoiqene realuri shansi shedi karieruli zrdistvis. Telefoni 577 1.66. Როგორც წერტილი კომზე გრანდიოზული ბონუსები გელის. გაიარე რეგისტრაცია. ითამაშე ყველაზე მოთხოვნა დიჯიტის ლოტები და დასაჩუქრდი 50, 200 და 400 ფრისპინით. როგორც წერტილი კომ. გაერთე უსასრულოდ. Ზაფხულის ხილის სეზონის მოახლოება, გაგიმძაფრა ვენური სიმპტომები. იმოქმედე დროულად. ფრანგული პრეპარატი დეტრალექსი სწრაფად მოგიხსნის სიმძიმეს, ტკივილსა და შეშუპებას ქვედაკიდურებში. გამოყენებისას გაეცენით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციისთვის მიმართეთ ექიმს. ხშირად გიწევთ ელექტროკაბელის შეძენა. წარმოგიდგენთ ელვარეს ბრენდის პირველ ქართულ ელექტროკაბელს. ევროპული პროდუქტების შესაბამისი CE სერტიფიკატით, რომელიც მსოფლიო დონის ხარისხისა და სანდოობის გარანტია. სპეციალური პირობები მშენებლებისთვის, ელექტროსამონტაჟო კომპანიებისა და სხვა რეგულარული შემსყიდველებისთვის. დაგვირეკეთ 2.30.03 ან მოგწერეთ საიტზე elvare.gr. ელექტროკაბელი ელვარე. ქართული წარმოება, რომლითაც ვამაყობთ.
გაიცანით 2020 წლის Galaxy A სერიის smartphone-ები. უსაზღვრო ეკრანი და სრულყოფილი ფუნქციონალი საშუალებას მოგცემს პროდუქტიულად გამოიყენო შენი ახალი smartphone-ის ყველა შესაძლებლობა. შეიძინეთ Samsung-ის ოფიციალური ჰოლოგრამი ჩვენს ოფიციალურ პარტნიორებთან. ჰოლოგრამა გიცავს. აღნიშნე ინგლისური ფეხბურთის დაბრუნება Crystal Bet-ზე და ჩაერთე ბონუს ერაში. 20-21 ივლისს დადებს Sony Premier League-ზე და მომენტალურად მიიღებს Sony-ის 20% ბონუსი. Crystal Bet გუდამ ნომერი პირველი. თუ გაწუხებთ ნევროზული ხასიათის ტკივილი გულის არეში, აჩქარებული გულის ცემა, სტრესი, ნერვული დაძაბულობა, სპაზმი, ჩაძინების გაძნელება, კორსიზის ტაბლეტებს გააჩნია დამამშვიდებელი მოქმედება. კორსიზი გაგიადვილებს ჩაძინებას, მოგიხსნით სპაზმს. კორსიზის ტაბლეტები დაუბრუნებს თქვენს გულს სიმშვიდეს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. Tu gazuhebt pagarati, shekrulova, sheberiloba, pranguli preparati ultrabiotiki, mogixnit qvelam arasasiamomno shekhtnebas mutslis areshi. Miiget ultrabiotiki 8 dghis ganmalobashi da sruliat aghedginet natslavuri mikrofloris balansi. Sajiroebis shemtkhovashi shesadzlebelia kursis gagzdzeleba 3 tvemde. Ultrabiotik Nutrisante Laboratoire. ეკოლოგიურად სუფთა ხორცპროდუქტების კომპანია ქართული სახლი გთავაზობთ საკუთარ ფერმაში უახლესი ხორცისგან დამზადებულ უგემრიელეს ზეხობსა და დელიკატესებს დელისიას. დელისია სოიოსა და კონსერვანტების გარეშე. დელისია ეს შენი ჯანმრთელი ცხოვრების არჩევანია. 2-33-559 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. მთელი საქართველო იმედის ალღაზე. ახალ ქალაქი 103.3. ახალციხე 101.5. ბათუმი 101. ბაკურიანი და ბორჯომი 105.5. ცხინვალი და გორი 99.9. გუდაური 105. დედოფლის წყარო 104.7. დმანისი 105.1. ზუგდიდი და სოხუმი 104.1. თელავი 103. მარტვილი 107. მესტია 107.9. სტეფანწმინდა 101. ფასანაური 103.7. ქუთაისი 109. ჭიათურა 104.1. თბილისი 105.9. მოიგეთრო, გაიგეთ თავი. რადიო იმედი, ყველაზე ვრცელი საეთერო დაფარვის ზონით. ყველაზე ვრცელი საეთერო დაფარვის ზონით. სრული საათის სპონსორია კობი. პირველი ევროპული მინერალიზაციის მქონე წყალი, მსუბუქი გაზირებით და უნიკალური თვისებებით შენი ჯანსაღი ცხოვრებისთვის. კობი, ახალი თაობის მინერალური წყალი. საქართველოში 18 საათია. ქრონიკა FM თამარ კირკიდაძესთან ერთად. პირდაპირ ეთერშია ქრონიკა FM 18 საათი. ახალ ამბებს თამარ კირკიდაძე გაგაცნობთ. პარლამენტში საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვა დაიწყო. საარჩევნო სისტემის ცვლილებებზე კონსტიტუციური კანონპროექტის განხილვა იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომაზე მიმდინარეობს. ჯერჯერობით ხდომას მხოლოდ საპარლამენტო უმრავლესობის წევრები და მოუკიდებელი დეპუტატი ეკა ბესელი, ასევე ფრაქცია დამოუკიდებელი დეპუტატების წევრები მარიამ ჯაში, ბექანაცვლიშვილი, გედევან ფოფხაძე და ლევან გოგიჩაიშვილი ესწრებიან საკომიტეტო განხილვას. ასევე იმყოფებიან მესამე სექტორის წარმომადგენლები. რაც შეეხება ოპოზიციას, ცნობილია, რომ ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს წევრები არც განხილვებსა და არც კენჭისყრაში მონაწილეობას არ აპირებენ. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერის მამუკამ დინარაძის განცხადებით საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით რისკი ნულამდეა დაყვანილი და მართველი გუნდის მხრიდან არანაირი სიურპრიზი არ იქნება. ამის შესახებ ქართული ოცნების ოფისში უმრავლესობის ხდომის დასრულების შემდეგ გააკეთა მან განცხადება. დინარაძე ასევე გამოეხმაურა მოლაპარაკებების ფასილიტატორების განცხადებას და აღნიშნა, რომ 8 მარტის შეთანხმების შესრულების ვალდებულება აქვს არამხოლოდ ქართულ ოცნებას, არამედ ოპოზიციასაც. კიდევ ერთხელ დავადასტურე ურებ იმას, რაც მყარად და თამამად ვაფიქსირებთ. 92 დეპუტატი, რომელიც საკონსტიტუციო ცვლილებებს აქედან მხარს დაუჭერს, ამ ცვლილებებს მხარს დაუჭერს, გარანტირებულად აცხადებს მამუკამ დინარაძე. მამუკამ დინარაძე უმრავლესობის ხდომის დასრულების შემდეგ კიდევ ერთხელ აღნიშნავს, რომ საზოგადოების განწყობა იდენტურია იმისა, რაც 8 მარტის შეთანხმებაშია ასახული.
საქართველოში პოლიტიკური დიალოგის მოდერატორები ერთობლივ განცხადებას არცელებენ. პოლიტიკური დიალოგის მონაწილე ელჩები მოუწოდებენ 8 მარტის შეთანხმების ყველა ხელმომწერს მონაწილეობა მიიღონ საკონსტიტუციო ცვლილებების კენჭისყრაში. 8 მარტის შეთანხმება იყო პოლიტიკური პარტიებისა და პარლამენტის წევრთა დიდი უმრავლესობის მიერ მიღწეული ისტორიული მნიშვნელობის წარმატება. პარლამენტი ემზადება რა საკონსტიტუციო ცვლილებების კენჭისყრისთვის, რომლის შედეგად საქართველოში უფრო მეტად პროპორციული საარჩევნო სისტემა უნდა ჩამოყალიბდეს. Კიდევ ერთხელ მოვუწოდებთ ყველა მხარეს. სრულყოფილად შეასრულონ 8 მარტს მიღწეული შეთანხმება აღნიშნულია საქართველოს პოლიტიკური დიალოგის ფასილიტატორების მიერ გავრცელებულ განცხადებაში. პოლიტიკური დიალოგის მონაწილე ელჩების მიერ გავრცელებულ წერილს თბილისში შეფასებები უკვე მოჰყვა. ნაციონალურ მოძრაობაში მოწოდებას დადებითად აფასებენ, რაც შეეხება ხელისუფლებას. მართალ გუნდში 8 მარტის შეთანხმების შესრულების აუცილებლობას აღნიშნავენ და ამბობენ, რომ მათი მხრიდან მიღწეული შეთანხმების ყველა კომპონენტი ზედმიწევნით სრულდება. გიორგი გაბუნიას შესაძლო ლიკვიდაციის შესახებ მიხეილ სააკაშვილმა სავარაუდოდ წინასწარ იცოდა. ამ ინფორმაციას უკრაინული ინტერნეტ გამოცემა abazreva.com ვრცელებს. ამის მტკიცებულებად გამოცემამ დღეს სკანდალური აუდიო ჩანაწერი გამოაქვეყნა, სადაც მათივე მტკიცებით ექს-პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილისა და იუსტიციის ყოფილი მინისტრი ზურაბ ადეიშვილი ფიგურირებენ. მათი საუბარი ნიკა გვარამიასა და გიორგი გაბუნიას ეხება, საიდანაც ირკვევა, რომ ჟურნალისტის შესაძლო მკვლელობის შესახებ სააკაშვილი სულთან ერთად წინასწარ იცოდა ნიკა გვარამიამ, რომელმაც ქართულ სამართალდამცველებს ეს ინფორმაცია არ შეატყობინა. აუდიო ჩანაწერის ავთენტიკურობა დადასტურებული არ არის. უკრაინული გამოცემის მიერ გავრცელებულ ჩანაწერებზე კომენტარი დღეს საქალაქო სასამართლოში დაკითხვაზე მისულმა ნიკა გვარამიამ და გიორგი გაბუნიამაც გააკეთეს. მთავარი არხის გენერალური დირექტორი მასალის ავთენტიკურობას კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს, თუმცა აღნიშნავს, რომ თუკი ჩანაწერის სინამდვილე დადგინდება, ამან შესაძლოა მისი შეხედულებები ის კორექცია მოახდინოს. თავარი არქის დირექტორი ასევე ადასტურებს, რომ ამ თემაზე მას კომუნიკაცია უკრაინაში მყოფ მეგობართან ჰქონდა, თუმცა ამ მეგობრის ვინაობას გვარამია არ ასახელებს. რაც შეეხება გიორგი გაბუნიას, ის ამბობს რომ საიდან ჰქონდათ ინფორმაცია ყოფილ მაღალჩინოსნებს სააკაშვილსა და ადეიშვილს, შესაძლო დანაშაულზე მისთვის უცნობია. როგორც იცით, დღეს საქალაქო სასამართლოში სავარაუდო შეკვეთით განზრახველობის მომზადების საქმეზე ნიკა გვარამია გამოკითხეს. მთავარი არხის დირექტორმა მაგისტრი მოსამართლის შეკითხვებს უპასუხა გვარამიას თქმით, მან სავარაუდო დანაშაულზე ინფორმაცია სუსის მაღალ ჩინოსნისგან მიიღო. ნიკა გვარამია აცხადებს, რომ დაკავებული ბოკოვი მკვლობის შემსრულებელი არ არის, ის მხოლოდ გაბუნიას გადაადგილების მარშრუტს სწავლობდა და მას დიდი ალბათობით თანამზრახველებიც ეყოლებოდა. მთავარი არხის გენერალური დირექტორი განმარტავს, რომ საფრთხე ისევ არსებობს, რადგან სახელმწიფო მუსაფრთხოების მიზნით გაბუნიას დაცვის სამსახურის გამოყოფა შესთავაზა. პონცის მუნიციპალიტეტის სოფელ სავანეთში კორონავირუსით ინფიცირების ერთი ახალი შემთხვევა დადასტურდა. როგორც პონცის მუნიციპალიტეტის მერიაში აცხადებენ, კორონავირუსი ქალს დაუდასტურდა, ხოლო მის მცირეწლოვან შვილს, რომელსაც ტემპერატურა აღინიშნება, პირველადი ტესტით ვირუსი არ დადასტურებია, თუმცა განმეორებითი ტესტი ჩაუტარდება. ამ დრომდე ეპიდემიოლოგები მუშაობენ როგორც კლინიკაში, ასევე მიმდინარეობს დედაშვილის ახლო კონტაქტების სავანეთშივე მოძიება. სამი პირის ბიოლოგიური მასალა უკვე გადაიგზავნა ლუგარის ლაბორატორიაში. ეს იყო ბოლო ინფორმაცია. დაგებრუნდებით პირდაპირ ეთერში ზუსტად 19 საათზე. მანამდე კი დღის ყველა სიახლეს შეგიძლიათ გაიცნოთ ვებგვერდზე იმედი ნიუსში. სრული საათის სპონსორია კობი, პირველი ევროპული მინერალიზაციის მქონე წყალი, მსუბუქი გაზირებით და უნიკალური თვისებებით შენი ჯანსაღი ცხოვრებისთვის. კობი, ახალი თაობის მინერალური წყალი. რადიო იმედის საინფორმაციო სამსახური. მოიგე დრო, გაიგე მთავარი. სოციალური რეკლამა რადიო იმედზე. გახდი ქველმოქმედი წითელ ჯვართან ერთად. დარეკეთ ნომერზე 16222. ზარის ღირებულება 1 ლარი. შემოსული თანხა მოხმარდება COVID-19-ის გავრცელების რისკის შემცირებას. ჩვენ ვეხმარებით თქვენი დახმარებით. სოციალური რეკლამა რადიო იმედზე. რადიო იმედზე რეკლამის დროა.
ახალი ავტოსესხისთვის კაპიტალისგან. 4-თვიანი საშეღავათო პერიოდი 100,000 ლარამდე ავტოსესხზე. მიიღე თანხა 30 წუთში შემოსავლების დადასტურების გარეშე. ან დაპორტირდი და ისარგებლე საუკეთესო პირობებით. გვესტუმრე სვის კაპიტალის ნებისმიერ ფილიალში დღესვე. ან დარეკე 2-300-300. შეიქმნით სასურველი ტემპერატურა სახლში ბეკოს კონდიციონერით და გაიგრილეთ ზაფხულის ცხელი დღეები. შეერჩიეთ სასურველი კონდიციონერი და მიიღეთ მონტაჟის საჩუქრად. იყიდეთ დღეს და გადახდა დაიწყეთ 3 თვის შემდეგ. 2-15-50-50. Rogobert Certili Konze grandiozuli bonusebi gelis. Gaiare registratsia. Itamashe qvelaze motkhona digitis votebi da dasachukrdi 50-200 da 400 frispinet. Rogobert Certili Kom. Gaerte usasqobot. Kamotorsi, shekmneli vitarebis miuhedavat, aradzvirebs tavis produktsias da ktavazobt dit fazdaklebas. Mikroavtobusebisa da sapirtu avtomobilis zetebze, filtrebze, samokhruche khumdebsa da diskebze, aseve sva detalebze. Kamotorsi, magali kharishi da gansakutrebulad dabali fasebi. Dagvikavshirdit 598-411-111. Da restarte, șeni biznesi Swiss Capitalis dahmarebit. Miighe 100,000 laramde biznes de agrosesxi 11 tvemde sashegavato periodit. Tanxis ert dgheshi misegebat, ecvie Swiss Capitalis uakhloes filials. Damatebit informatsiistvis, dareke Swiss Capitalis khelkhatze. 2-300-300. Клиника Диаметчи, схელი акция დაიწყო. 50%-ამდე ფასდაკლება თმის გადანერგვის ყველა მეთოდზე. ოპერაციებს ატარებენ მედიცინის დოქტორი დია პაპასკირი და პროფესორი ალექსი მახარაშვილი. შედეგი გარანტირებულია. ენდეთ 18 წლიან გამოცდილებას. 2-25-25-20. ბერბუკის 8. გამოიწერე სასურველი ნივთი და დააგროვე ბონუს გულები. Amanatis migeba shegizlia mteli sakartvelos mashtabit. Maleo G, chventan ertad shoppingi uketesia. Lideri საკონდიტრო სფეროში Dolce Vita. Ჩვენ ვქმნით ნებისმიერი ზომისა და დიზაინის უგემრიელეს ტორტებსა და ტკბილეულს მხოლოდ ნატურალური და ხარისხიანი ნედლეულისგან. საკონდიტრო Dolce Vita. საბურთალო ვაჟებშაველას 7, ვარგეთილი ხომლელის 11. ტელეფონი 2-38-45-38. Dolce Vita. შენი ტკბილი ცხოვრებისთვის. Crystal Betze ყველა სპინი იგებს. ითამაშე ნებისმიერი სლოტი დაგროვებული ქულებით დაატრიალე სასურველი კოქტეილი და მიიღე მომენტალური პრიზები. მოიგე წილი მილიონი ლარიდან და უახლესი Range Rover-ი. Crystal Betze, მუდამ ნომერი პირველი. Da, დაიწყო. Swiss Capitalis Okros Lombardში. დაიწყო განსაკუთრებული აქცია. Პირველი სამი თვის მანძილზე Okros სესხზე ისარგებლებ 0.5%-ით დაბალი განაკვეთით. Da amavdroulat, miigheb maksimalur tanxas da okros umaghles shepasebas. Sore damitom, estumre Swiss Capitalis filials dghesve, an darege 2-300-300. Efekturi 27%-amde. 2-300-509. Radio Imedis sareklamo samsakhuri. Biznesi da misi ketebis khelneba. Ras nishnavs zarmatebuli startapi. Tavari biznes idea, ertguli gundi da saimedo biznes partneri. Ცნობილი ქართველი ბიზნეს პერსონების პირველი თამამი ნაბიჯები და მათი გამარჯვების საიდუმლო ფორმულა. უსმინეთ ყოველ სამშაბათს 13 საათზე და განმეორებით შაბათს 18 საათზე თორნიკე გურულის, ანუ ჩემს ბიზნეს შოუს რადიო იმედზე. გელდებით. რაზე ფიქრობენ? რა წუხებთ? რა პრობლემები აქვთ რეგიონში? ყოველ სამშაბათს და პარასკევს 2-საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ შეიგრძენი შენი ქვეყნის მაგისემა გადასემაში რეგიონი რადიო იმედზე. რა გაკეთდა და რა უნდა გაკეთდეს რომ უკეთეს ქვეყანაში ვისხოროთ? მოითხოვეთ, დასვით შეკითხვები პირდაპირ ეთერში და მიიღეთ პასუხები. ჩვენ გვისმენს მთელი საქართველო. ყოველ სამშაბათს და პარასკევს გადაცემა რეგიონი რადიო იმედზე. გვისმენთ და გვიყურეთ Facebook-ზე, My Video-ზე, Tele da Radio Imedi ერთობლივ პორტალზე imedi.gg და მაგთის IP ტელევიზიით. სოციალური რადიო ხსენი საქართველოში. ბედნიერი ვარ, ამ ფრაზას ხშირად ვიმეორებ. ზოგს არ ჯერა, როგორ შეიძლება სულ ბედნიერი იყო?
მოკრა. Ბედნიერი ვარ და მინდა თქვენც ჩემთან ერთად იყოთ ბედნიერი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე. ია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. კატარაქტის ფემტო ტექნოლოგია მსოფლიოში პირველი ციფრული მიკროსკოპის არტევო 800-ის გამოყენებით. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. იმიჯს ქმნის მხოლოდ ახალი ტექნოლოგიები. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. დავბრუნდი ძვირფასო რადიო მსმენელებო, Facebook გვერდის მაყურებელო და 53 არხი მაგთის IP ტელევიზია. მოკლედ მე ვარ ბედნიერი, რომ ეხლა თქვენ მე მიყურებთ და მე ვარ ბედნიერი, იმიტომ რომ მე ეს გადაცემა მიმყავს. ყველაფერი ბედნიერება, რახან ვისმენთ, რახან მე ვლაპარაკობთ, რახან თქვენ მე მხედავთ და ასე შემდეგ. მინდა გითხრათ, ჩემი სტუმარი გახლავთ ანზორ ოდიშარია, ეზოთერიკოსი. ძალიან საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ. ეს არის პერიოდი, რომელიც ცოტა მძიმე პერიოდია, მზის დაბნელება, მთვარის დაბნელება, და როგორ უნდა გავიუმჯობესოთ და როგორ უნდა დავახციოთ თავი ამ ცუდ პერიოდს, ჩვენ ნაწილობრივ ვისაუბრეთ. და ანზორ, როგორ შეიძლება აი მზისა და მთვარის დაბნელება? ვისაუბრეთ მზის დაბნელებაზე. აი რა განსხვავებაა, აი მთვარის დაბნელების დროს როგორ უნდა დავიცვათ თავი? ნახეთ, როგორ არის, რომ ძირითად დამცავი საშუალება მთვარისა და მზის დაბნელების დროს არის კონტროლი, მოფრთხილება, წინდახედულობა და შეზღუდვა იმ ნორმალური რითმისა ცხოვრებისა, რაც გვაქვს, და იმ აქტიურობებისა, რასაც ვახორციელებთ. შესაბამისად, მთვარე, რადგანაც პასუხისგებელია ჩვენს ემოციებზე, შეგრძნებებზე და ფსიქიკურ გაუცნობიერებელ ნაწილზე, საიდანაც ჩვენი ემოციები მოდის, ხო, ალბათობა იმისა, რომ არასწორი გადაწყვეტლებები, ემოციები, ურთიერთქმედება მოვახდინოთ სამყაროსთან, კოლეგებთან, პარტნიორებთან, სასხვარულო ურთიერთობებში თუ ასე შემდეგ, მაღალია რისკი გაღიზიანების ალკოჰოლურ მდგომარეობაში, ალკოჰოლურ მთრობის მდგომარეობაში, ისეთი არაპროგნოზირებადი გამოვლინებების ან აგრესიის ასევე მაღალია. შემთხვევების, რომელიც ეფუძნება ემოციებს, რა თქმა უნდა, მისი არასწორად წარმართვისაც საუცილებელია, და შესაბამისად ემოციური გადაწყვეტილებები, რომელიც არ მოაქვს პოზიტიური და კარგი ნაყოფი ამ შემთხვევაში მომავალში. მზის დაბნელება უკვე პასუხისგებელი არის ჩვენს ჯანმრთელობაზე, ზოგად ენერგიულ და სასიცოცხლო მდგომარეობებზე, ცხოველ ფუნქციონირებაზე და ზოგადად რისი უნარი გვაქვს. ანუ სუსტდება ჩვენი შესაძლებლობები, რომ მე გავაკეთო ის, რისი გაკეთებაც მინდა, მოვახდინო რაც მინდა. მატულობს ეგოიზმი, მატულობს ამ შემთხვევაში თვითდარწმუნებულობა და იმის ალბათობა, რომ აი მე ყველაფერი შემიძლია, და ამ დროს, როცა კონკრეტულ გადაწყვეტილებებს ვიღებთ, არ ყოფნის სასიცოცხლო ენერგია, სასიცოცხლო ძალა იმისთვის, რომ აი ამ ყველაფერს შევეჭიდოთ, გადავწყვეტოთ და გადავადგილდეთ, ხო? აი ამიტომაც ზოგადად ადამიანები, რომელიც აი ამ კუთხით არასწორად გეგმავენ რაღაცებს ან იღებენ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს, მოქმედებს მერე მომავალში. რადგანაც ის აღნიშნეთ, რომ ეს დაბნელებების კოლიდორი მოქმედებს შემდეგ წელზე და აფორმირებს შემდეგი წლის ზოგად მდგომარეობას და ასევე აფორმირებს განვითარებას, და ჩვენ რისკ ფაქტორი გვაქვს კორონას მობრუნებისა და აი ამ პანდემიის განვითარებისა, აი ამ პერიოდში შეიძლება ეს მომენტები დაიძრას. რისი თავის დაცვა და დაზღვა შეგვიძლია, თუ ნაკლები აქტიობა იქნება, თუ ნაკლები შემხელობა იქნება ადამიანებთან. მაქსიმალურად დავიცავთ ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციის რეკომენდაციებს, ან ჩვენი, ესე ვთქვათ, დაფასებული ექიმების და ჯანდაცვის წარმომადგენლების. საერთაშორისო ერთი რამე მინდა უკაცრავად გითხრათ, წუხელ ღია ეთერში უყურე ჯანდაცვის მინისტრს, რომელიც გამოდიოდა, ქალბატონ ეკატერინე ტიკარაძეს, რომელმაც აი
ძალიან სერიოზული თემები წამოჭრა და ძალიან სერიოზული დიალოგი ქონდა ჟურნალისტებთან. Da, მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა მინდა გადაუხადო მას აი ესეთი სრული ინფორმაციისთვის და ძალიან კარგია. Გიერთდებით. Ძალიან კარგია, როცა საზოგადოება არის ინფორმირებული და როცა ჩვენ ვიცით ყველანაირი ინფორმაცია გვაქვს ერთი სიტყვით, როგორ მიდის ჯანდაცვა და როგორ ვითარდება და როგორი ფრთხილები უნდა ვიყოთ. ამიტომაც აქაც ერთი რეკომენდაცია, მეც გიერთებით მადლობის კუთხით ჯანდაცვის მინისტრის მიმართ და კიდე განსაკუთრებული მომენტი, რადგანაც მე პროგნოზის საშუალება, პროგნოზის წარდგენის საშუალება დღეს ეთერში არ მაქვს, არც დრო მეყოფა და შესაბამისად უფრო მოკლედ მინდა რომ ეს თქვა, არის გარკვეული დაძაბული პერიოდი ახლა სამყაროში, ასევე პოლიტიკურ მომენტებში და შიდა ეს თქვა წრეებში, სადაც შესაძლებელია მოხდეს არასწორი გადაწყვეტილებების მიღება დაკავშირებული არჩევნებთან დაკავშირებით და მოხდეს ქაოსის შეტანა, იმიტომ რომ არჩევნების ჩატარების მომენტი შეიცვალოს ან ახლო პერიოდში უფრო შეიძლება შეიცვალოს? შეიძლება შეიცვალოს და ამას შეიძლება არც მოყვეს პოზიტიური, ასე ვთქვათ, რეაქცია და რეაგირება მოსახლეობისგან და არც სხვა პარტიებისგან. ხო, შესაბამისად ასეთი რადიკალური გადაწყვეტილებების მიღებას ეხლა ვფიქრობთ, რომ არ ღირს. მეტი წილი უნდა იყვნენ შეკრულები ერთმანეთთან, ეს დაპირისპირება და ურთიერთ ნეგატივი უნდა შეწყვიტონ. აი ამ პერიოდში თუ გაიხლიჩება შიდა მდგომარეობა და დაიძაბება, აი ეს წლის ბოლომდე ძალიან ცუდ ამბებს მოუტანს არსებულ პოლიტიკურ მდგომარეობას. ხოლო სხვა პოლიტიკურ მდგომარეობებისთვისაც არის აი ესეთი პერიოდი, როცა პირდაპირი აქტივობა, აგრესიული აქტივობა არის დამფუფველი. შეიძლება მათმა აიხლანდელმა გადაწყვეტილებებმა და ქმედებებმა მათი ბედი განაპირობოს და ამიტომ მე ვურჩევ ყველას აი ესეთ როგორც ეზოთერიული თვალით, რომ იყავი ძალიან ფრთხილად წინდახედულები და მაქსიმალურად შეზღუდეთ აქტივობები, აქციები ან რამე ესეთი აქტივობები. როგორც მე გავიგე ერთი სიტყვით, აგრესიული ქმედება არ შეიძლება, ვიყოთ მშვიდად და მშვიდად ადამიანური გასაგები ენით აი ესეთი მოუწოდოთ და ვესაუბროთ ერთმანეთს. აი ესეთი პერიოდი იყო, როცა ბრეჟნევი გარდაიცვალა. სულ ანალოგიური სიტუაცია გვაქვს ახლა ჩვენს, ანუ შედარების დროს გარდაიცვალა ბრეჟნევი. ნახეთ, ახლა ჩვენ გვაქვს მზის დაბნელება და მთვარის დაბნელება ერთი არასდროს არ ხდება, ანუ ყოველთვის ხდება რაღაცა ციკლით. ან მზის დაბნელება შუაში ან წინ უსწრებს, ნუ ახლა გვაქვს ნახეთ 5-ში ქონდა, ახლა გვაქვს 21-ში და მე მზის დაბნელება გვაქვს 21-ში და 5-ში გვექნება ისევ დასრულება ამ ყველაფრის, ხო? ამიტომაც ესეთივე პერიოდია თან მარსი, ნუ ასტროლოგიურად არ უნდა რომ დავიწყო, ანუ ისეთ მდგომარეობაში არის სამყარო და პლანეტები ხარ, უბრალოდ აი ამ დროს გარდაიცვალა ბრეჟნევი. ძალიან საინტერესო ამბავია. და ამას მოყვა ძალიან დიდი ცვლილებები, როგორც ჩვენ. Да შეიძლება ვინმე ისეთი მოდი არ ვქვათ ეს არ შეგასწრებს, იმიტომ რომ ნეგატივი შესაძლებლობები არსებობს, ოღონდ ესეც თუ ესეთ რაღაცებს მოხდება, ეს იქნება ყოველთვის შეკვეთილი და არასწორი და ამის მაღალი ალბათობა და რისკი არსებობს ამის თქმით და ოღონ არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიო დონეზე. რომ კონკრეტული ლიდერი, მე ამასთანაც ახსენე Facebook გვერდზე გავაკეთე ჩემი პროგნოზი აი ამ წლებთან დაკავშირებით და მომავალთან დაკავშირებით და იქ იყო ესეთი მომენტი, როცა კონკრეტული პერსონები ტოვებდნენ თავიანთ თანამდებობას. აი ეხლა აი ამ პერიოდში რჩევა, თუ გაითვალისწინებთ ეს თან გამოგადგებად, ცვლილება, ესე ვთქვათ, ადამიანების ფუნქციისა და კონკრეტული ლიდერებისა, ან თანამდებობიდან წასვლა ან და სხვაგან გადაყვანა არ არის კარგი, იმიტომ რომ ყველა ჯერჯერობით უნდა დარჩეს თავის იმ პოზიციაზე, რა პოზიციაზეც არის. შეიძლება მოყვეს აი ამას დამანგრეველი გამოვლენა. რადგან ჩვენ ვიცით, რომ მაგალითებით მეტყველებთ, ხო? ანუ რა მოხდა მაშინ და რა შეიძლება მოხდეს ახლა, ხო? ვიცით, რომ 2012 წელს პერიოდი რაც იყო, ის პერიოდი ვითარდება ახლა, ან დამასრულებელი პერიოდი არის, კიდე სამყარო ზოგადი ციკლით რო ავიღოთ. შესაბამისად, რა შეიძლება მოხდეს? დიდი რისკ ფაქტორის წინაშე ვდგები ზოგადად ჩვენგანი. პოზიტიური ის არის, რომ ყველაფერი შეიძლება და კარგად ვიქნებით,
მაგრამ ეხლა ხო აქ ვართ, ანუ ეხლა აქ უნდა ვიცხოვროთ, აქ უნდა ვისუნთქოთ, აქ უნდა ვიკვებოთ. ამიტომაც ხო, ეხლა არის პროცესი, როცა უნდა ვიყოთ მაქსიმალურად ფრთხილად. პირველი შემთხვევა, როცა მეშინია კონკრეტული კითხვა დაგისვა და აი ამ შიში საფუძველი მაგ. დაახლოებით ორი კვირით ადრე პირად საუბარში მეუბნები ესეთ რამეს, რომ ერთ-ერთი პოლიტიკოსი გამოვა და იტყვის, რომ შეიძლება დეკემბერში ჩატარდეს არჩევნები. დიახ. ამის განცხადება არ გააკეთე რაღაცებს წერხოლმე Facebook-ზე და ამ ამბავმა ჩაიარა ისე, რომ არსად არ იყო ეს პროგნოზი. რა შეგრძნება, როცა ზუსტად გამოვიდა ორ კვირაში პოლიტიკოსი და ამბობს, რომ ორ კვირა, ესა, დეკემბერში შეიძლება იქნეს გადატანილი არჩევნები. აი ის წინასწარ რაც თქვით და მე ეს გამჟღავნდა. რა შეგრძნება ხოლმე ამ დროს? შინაგანად მაქ ხოლმე ესეთი შეგრძნება, რომ ჯერ მთავარ დავიწყოთ, რომ ეს ინფორმაცია ჩემ პირადი ხო არ არის, ეს მოდის კოსმოსიდან, მოდის საინფორმაციო ველიდან, მოდის იმისთვის, რომ ვიღაცას ვუთხრა, რომ ყველაფერი სწორად იყოს აღქმული და საქართველოს განვითარებაში სწორი როლი შევიწანოთ. შინაგანი აღქმა ყოველთვის მაქ ესეთი, რომ გული მწყდება ხოლმე, ვნერვიულობ და განვიცდი ყველა პროცესს, რაც მიდის. და როცა მაქვს საშუალება, რომ კონკრეტული განცხადება გავაკეთო და ვიცი, რომ ამას რეაგირება არ მოყვება, მაშინ არ ვაკეთებ. და შესაბამისად, აი ვფიქრობ ხოლმე, რომ რამდენად ღირს ხალხის აი ინფორმაციის მიწოდება თუ არ ღირს, იმიტომ რომ არ ვარ იმ კატეგორიის ეზოთერიკოსი, რომელიც შიშზე აგებს წინასწარ მეტყველებებს ან კონკრეტულ პროგნოზირებას, ანუ ცდილობ, რომ მაქსიმალურად დიდი პოზიტივი და მაქსიმალურად გამოსწორებები ვუპოვო აი ამ ყველაფერს. მაგრამ აი ამ მდგომარეობაში რაც ახლა ვართ, არ დანახვა, არ თქმა მეტი დანაშაულია ვიდრე თქმა. ოღონდ ცდილობ, რომ ეტაპობრივად დავყო ეს წინასწარ მეტყველებები და რჩევები და რატო. ხო, ეს 12-ში, ეს დეკემბერში რაც არის პროგნოზი, კიდე შეიცვლება. შესაბამისად, დამეწერა, რომ შეიცვლება, მე კიდე შეიცვლება. აი, დღეს ეს განცხადებაც გავაკეთე, თუ არ შეგეკითხებით, იცით როდის ჩატარდება არჩევნები? ვიცი როდის ჩატარდება არჩევნები? არ მკითხოთ. ჯობათ მითხარით. და ისიც ვიცით, ვინ გამარჯვებს ამ არჩევნებს. მაგრამ ვერ. მოდი ახლა რეკლამაზე გავიდეთ სასწრაფოდ, რომ მე ეს გავიგო ჩემთვის ჯობათ. ჩემი რეცეპტი ასეთია: ვიღებთ 200 გრამ ღინლს, 100 გრამ ბედნიერებას, გემოვნებით ვამატებთ იმ ინგრედიენტს, რომელიც მხოლოდ მე ვიცი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე დია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. კატარაქტის ფემტო ტექნოლოგია მსოფლიოში პირველი ციფრული მიკროსკოპის არტევო 800-ის გამოყენებით. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. იმიჯს ქმნის მხოლოდ ახალი ტექნოლოგიები. რეკლამა რადიო იმედზე. როგორც წერტილი კომზე გრანდიოზული ბონუსები გელის. გაიარე რეგისტრაცია. ითამაშე ყველაზე მოთხოვნა დიჯიტის ლოტები და დასაჩუქრდი 50, 200 და 400 ფრისპინით. როგორც წერტილი კომ. გაერთე უსასრულოდ. ეკოლოგიურად სუფთა ხორცპროდუქტების კომპანია ქართული სახლი თავაზობთ საკუთარ ფერმაში უახლესი ხორცისგან დამზადებულ უგემრიელეს ზეხვებსა და დელიკატესებს დელისიას. დელისია სოიოსა და კონსერვანტების გარეშე. დელისია, ეს შენი ჯანმრთელი ცხოვრების არჩევანია. აღნიშნე ინგლისური ფეხბურთის დაბრუნება კრისტალბეთზე და ჩაერთე ბონუს ერაში. 20-21 ივლისს დადებ სონი პრემიერ ლიგაზე და მომენტალურად მიიღებ სონის 20% ბონუსი. კრისტალბეთი, მუდამ ნომერი პირველი. PSP-ს ონლაინ აფთიაქში მარტივად და სწრაფად შეუკვეთეთ 25000 დასახელების აფთიაქო პროდუქცია და მიიღეთ სახლიდან გაუსვლელად თბილისსა და საქართველოს რეგიონებში. PSP online.gr. პროდუქცია ოჯახის ყველა წევრისთვის. მედიკამენტები, ბავშვთა კვებისა და მოვლის საშუალებები, კოსმეტიკის, ჰიგიენის და თავის მოვლის საშუალებები. PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი უკვე ონლაინ.
ასიანი და უფასო ჯოკერი მხოლოდ ლიდერბეტზე. ჩაერთე ყველასთვის საყვარელ თამაშებში. ჯოკერი, იაპონური ჯოკერი, სპინ ჯოკერი და მიიღებ სონის 1000 მაგი ოდენობის მოგების შესაძლებლობა. დარჩი სახლში და გაერთე ლიდერბეტზე. 2-33-559 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. ბედნიერი ვარ, ამ ფრაზას ხშირად ვიმეორებ. ზოგს არ ჯერა, როგორ შეიძლება სულ ბედნიერი იყო? არა, ბედნიერი ვარ და მინდა თქვენც ჩემთან ერთად იყოთ ბედნიერი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე დია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. კატარაქტის ფემტო ტექნოლოგია მსოფლიოში პირველი ციფრული მიკროსკოპის არტევო 800-ის გამოყენებით. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. იმიჯს ქმნის მხოლოდ ახალი ტექნოლოგიები. უნდით ძვირფასო რადიო მსმენელებო, Facebook გვერდის მაყურებელო და როგორ მიყვარს და მე უნდა გავამხილო ჩემი ნაკლი, რომ მე არ ვიცოდი მაგთის IP ტელევიზიაში 53 არხზე თუ გადიოდა ჩვენი გადაცემა და აი ამ სულნა ვიძახო და ვიძახო და განსაკუთრებით მოგესალმებით ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო, რომლებიც ეხლა მე მიყურებ და გვისმენთ. ჩემი სტუმარი ანზორ ოდიშარია გახლავთ, ეზოთერიკოსი. ანზორ, საერთოდ რა არის ეს? ძალიან ხშირად ჩვენ ვამბობთ ხოლმე, რომ აი ეს რიტუალები, ცრურწმენები და ასე შემდეგ. არის ხალხური ისეთი რიტუალები, რომელიც გადმოვიდა, დღესაც არსებობს. და აი რა შეიძლება ისეთი რიტუალი, რომელიც შეიძლება რამდენი შეიძლება ვთქვი მაპატიეთ, აი რა არის ჩვენთვის კარგი, როგორ განთავისუფლდეთ ნეგატივისგან და როგორ ვიყოთ კეთილშობილები თუ ამას რიტუალი უშველის? რიტუალი აუხსნათ მაში რა არის, რომ ცრურწმენებისკენ არ წავიდნენ და ან რწმენისკენ რომ ეს არ შეიშალოთ ადამიანებს. რიტუალი არის ესეთი გამოვლენა, ქმედებების ერთობლიობა, რომელიც ფსიქიკურ ნაწილში აღძრავს ისეთ ენერგიას ხაცახობნად, რომ შენ აი ეს ქმედება კონკრეტული ამყარებს ფსიქოლოგიურ ან კონკრეტულ იდეას, რომელიც შენ გინერო აგიხდეს. აი მაგალითად ჩვენ ვაკეთებთ რაღაც ქმედებას იმისთვის, რომ ეს უკვე არის რიტუალი. დილით გავიხვიძეთ ყალა დავლეთ, ეს არის დილის რიტუალი. ამაში ცუდი არაფერი არ არის, იმიტომ რომ გამოფხიზეთ ბედნიერები ვიყოთ. რეალთ მოქმედებს. არის კიდე ცალკე კულტურის რიტუალები, რომელიც რელიგიურ მიმართულებებს და ასე შემდეგ ეხება, რომელსაც სხვა მისტიური დატვირთვა და მნიშვნელობა გააჩნია, იმიტომ რომ იქ კონკრეტული ხელდასმა არის, ანუ კონკრეტული ცერემონია უნდა ჩატარდეს კონკრეტული პიროვნების მიმართ. ეხლა ჩვენ, რასაც მაყურებელს ვასწავლით, არის უცხინარი პირველ რიგში ეფექტური მეორდადებითვისება და ძალიან სწორი აი ამ პერიოდის მანძილზე, ანუ აი ამ პერიოდზე მორგებულია, იმიტომ რომ ეზოთერიაში არის ყველა პერიოდზე, ყველა თვეზე თავისი მნიშვნელოვანი რიტუალური ქმედებები, რისთვის? რომ ცხოვრება გავუმჯობესოთ, გავხალისთეს, გავბედნიერდეთ, ჯანმრთელობა არ დავკარგოთ და ასე შემდეგ. რას ვაკეთებთ პირველი? ყოველთვის, როცა არის მნიშვნელოვანი დაძაბული პერიოდი სამყაროში, ჩვენ ყოველთვის ვაკეთებთ გაწმენდის რიტუალურ მოქმედებას. ეს არ არის რთული, არსებობს ბევრი ნაირსახეობა და რატო? რომ ძირითადი ნეგატივი ემოციური შეგრძნებადი სხეულზე განლაგებული მოვიშოროთ. როცა ეს მაგიურ ზემოქმედებებს, ჟადოს თვალს და ასეთ რაღაცებს არ მოაშორებს, მაგრამ ხელს შეუწყობს აი ამ პროცესების განდევნას. ვიღებთ საპონს. ძალიან ისეთი უცნაური და ძველი რიტუალია ჩვეულებრივი საპონი, რომელთაც ზვიბანთ და სიმბოლურად რას აღნიშნავს? ჩვენ ამითი განვი წმინდებით, განვი ბანებით. ვიღებთ საპონს და ვუკითხავთ ხალხე საპონს ესეთ ლოცვას. რა საინტერესოა? 72%-ია ალბათ, იმიტომ რომ შეიძლება უკეთესია. მე ხმარობ 72%-იან საპონს და ის უკვე ხელში მიჭირავს. მე
მეც სვათაშორის აი ამ საპონს ურჩევ ხოლმე ძირითადად რატო სოდა და მარილი პლუს დამატებული აქვს და ეს კარგად მოქმედებს. შეგვიძლია ზღვის მარილიც გამოვიყენოთ, იმიტომ რომ წყალთან ურთიერთობა და მასთან ურთიერთქმედებები არის ყოველთვის კარგი. დავიწყოთ, ვიღებთ საპონს. ვიღებთ საპონს და ვუკითხავთ შემდეგ სიტყვებს, შემდეგ კოდირებას ვაძლევთ და ლოცვა. Ну ეს ნებისმიერი ფორმა შეგვიძლია გამოვიყენოთ. ა მე აკვამოთ ჩვენ სახელს და გვარს. სიამოვნებით ვიმშვიდობები ნეგატიურ ენერგიებს, ემოციებს, ბლოკებს. ჩემ სულს ვუსურვებ ჰარმონიასა და სიმშვიდეს. როგორც მდინარე მიედინება და მღვრიე წყალი არ დაგუბდება, ასევე ჩემი სული სხეული ნეგატივისგან განიწმინდება. როგორც ღამეს სულის დილა მზიანი, ასევე ნეგატიურ წარსულს მეც ვიმშვიდობები. დასრულდა. პოზიტიური, ასე ვთქვათ, აზრი შემდეგ ხდება ჩვენ გამბანა, ანუ გამოყენება ამ საპონის, როცა გადავალთ გამშალებაზე. პირსახოთს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ძირფასო რადიო მსმენელებო და Facebook გვერდის მაყურებელო, ახლა ნუ გაიქცევით ჯერ ცოტა ხანს გუდარჩი ჩვენთან ერთად და როგორც კი დამთავრდება გადაცემა, მაშინ გააკეთეთ. ახლა არ მოშორდეთ ეკრანს. აბა, როცა ჩვენ დავიწყებთ უკვე გამშალებას, გამშალების პროცესს, აი ეს არის მთელი მისტიური გაწმენდა. რეალურად თუ სწორად აღვიქვათ წყალს, რომ ნეგატივი გავატანოთ, გარკვეულ ეზოთერულ მიმდინარეობაში არ ითვლება პოზიტიური. იმიტომ რომ ის წავა სადღაც ამაზე უნდა ცხოვრობთ და შეიძლება რაღაცა მოხდეს. გავიდეს მაშინ, მერე ზღვაში, მერე აორთქლდეს უკან დაგვრბ. ხო, ამიტომაც შეიძლება პირსახოცი გამოვიყენოთ იმის სიმბოლურად, რომ აი ამით რომ გავიმშალეთ და გავიწმინდეთ ჩვენმა სხეულმა ის ნეგატივი ჩამოერიცხა, რაც ჭირდებოდა და რას ვამბობთ. სამოსელი ძველი გავიხადეთ და სამოსელი ახალი ნათელით შევიმოსეთ. აი ეს პროცესი არის ძალიან მარტივი. ესნო თქვა და ვფიქსიროთ. სამოსელი ძველი ბინძური ჭუჭყიანი განვიხადეთ, განვიწმინდეთ და სამოსელი ახალი ნათელი ბედნიერებისა შევიმოსეთ. აზო რაღაც უნდა გითხრა, ეხლა არაფერთ არ ვაპირებდი, არც მეგონა ამ თემაზე ვისაუბრებდი თუ არა. აა როგორც ხელის ხელსაწმენდი იმაში სამზარეულოში აი ესევე იყიდება დიდი ერთჯერადი პირსახოცები და სადღაც ერთი წელია არ ხმარობ ჩვეულებრივ პირსახოცს, ხმარობ ერთჯერად პირსახოცს, იმიტომ რომ მგონია რომ ეს იმის შემდეგ როცა შეიმშრალებ მაინც რჩება იმ ნაჭერზე ნეგატივი. კი, შეიძლება გარეცხო 100 რაღაც 80% რაშუაშია გრადუსში, მაგრამ აი ეს ერთჯერადი პირსახოცი სულ მგონია რომ რაღაცა უფრო სწორი ყველაფერი მიდის. აბსოლუტურად სწორი ხართ და გამასწარეთ აზრში და იმიტომ რომ თქვენ ხო სამ აბა მე რისთვის ვარ ჯაჯანიძე და რისთვის ვარ 60 წლის ის ასე ვთქვათ პირსახოცი უნდა გავიტანოთ სახლიდან და უნდა დავმარხოთ, ეს იყო დამზრულებელი და თქვენ ახლა ყველა პირსახოცი როგორ შეიძლება ერთი უნდა გავიტანოთ აი ერთი რიტუალი ხვა უნდა ჩატარდეს, 20 რიცხვი უნდა ჩატარდეს ეს რიტუალური მოქმედება, იმიტომ რომ 21 უკვე სხვა ხდება. ზოგადად რომ იცოდეთ, რომ ნებისმიერ ნეგატიური ენერგია, განწყობა, ემოცია, როცა შემოგვიჩვევა ხოლმე, ასე წმენდის მარტივი რიტუალი ძალიან კარგია ხოლმე. პლუს ამას, როცა ამას წავიღებთ და დავმარხავთ, ან ნაგვის ხუჩში გადავაგდებთ, სად მთავარი გავიტანოთ. კარგია დამარხვა. მაგრამ არა უცლებელი. ამის შემდეგ უკვე 21-ში ვიკვებებით სპეციალური ვეგეტარიანული, ასე ვთქვათ, საკვებით, რატო? რომ კუჭნა წლავი სისტემასაც ენერგია გადანაწილდება, ჩვენში შემოდის და ნაწილდება, არ მოხდეს დამძიმება ვეგეტარიანელება. მე ამიტომ მე საფრთხეს ვერ ვქრწინე. მსუბუქით, ნახეთ როგორ ვაკეთებთ. დილით ვიღებთ ვერცხლის კოვს, თუ ამის საშუალება გვაქვს და ნუ ფასურველია რომ გქონდეს ვერცხლის კოვს, ჩვეულებრივი კოვზი შეიძლება. დილით უზმოზე ვიღებთ თაფს და აი ამ თაფს ვჭამთ და ვსვავთ წყალს და ვამბობთ წყალობა, ღვთისა და ცხოვრებისეული სიტკბო. ანუ ძალიან მარტივი არის, ამაში ძალაფერი გენიალური და განსაკუთრებული და რთული არ არის თაფლი და წყალი. ანუ ეს ორი პირველი უზმოს. შესაბამისად, უნდა მოხდეს სიმშვიდე, ეს თქვათ რეაბილიტაცია ამ ყველაფრის, განსაკუთრებული აქტივობები არ შეიძლება, ბუნებაში წავიდეთ, დავისვენოთ, დაგეგმა არ შეიძლება არაფრის. და
ამის შემდეგ უკვე 22 რიცხვში, 21 კაგე 22 რიცხვში ვიწყებთ ხეების დარქვას. პარტნიორული სასიყვარულო ფინანსური ურთიერთობების გამოსასწორებლად. ეხლა ნახეთ რას ვაკეთებთ. ვიღებთ ხეს, ვრგავთ, ოღონდ აი ამ ხესში ტოვებთ ჩვენ ცოტა მონეტებს. აი მაგათ 10 თრიანი, 5 თრიანი, 20 თრიანები და ვიფიქრებთ რომ როგორც ეს ხე გაიზრდება, როგორც ეს ხე აყვავდება, როგორც ის გაიზრდება და სამყაროსგან სიცრუს ენერგიას მიიღებს, ასევე მეც განსახლეს ამბობთ, მასთან ერთად გავიზარდე, გავყავდე და გავიხარო. და აი ამას ტოვებთ და ვიფიქრებთ კონკრეტულ სურვილს. თუ შვილი შვილოსნობის პრობლემა არის, ეს რიტუალი ძალიან კარგად მოქმედებს. ამ შემთხვევაში ირგობა ძირითადად აკაციის ხე. მაგრამ თუ პარტნიორული სასიყვარულო ურთიერთობების გაუმჯობესება გვინდა და უკვე ვართ ურთიერთობაში და გვინდა რომ სუბედნიერად წარმატებულად და მშვიდად ვიყოთ. ირგვევა ან ალუბლის ხე, წითელი ალუბალი ან შეიძლება ბალი შეიძლება, მაგრამ ალუბალი უფრო ხე არის და თხილი. ხილი. ერთადერთი არა მაქვს დარგული აკაციის ხე. ყველაფერი დავრგე და სხვა შეიძლება ერთ პატარა ამბავს მომყვები. ძალიან უცნაური ის იყო, უცნაური ამბავია ჩემს თავს მომხდარი, როცა დავბადებულ ვარ, ბაბუაჩემს არ ქონდა თოფი, რომ გაესროლა. და თქვა ესეთი რამე, რომ სანამ მე ცოცხალი ვიქნები, მანამ გიორგის, ანუ ჩემ გიორგი ვარ პასპორტით, გიორგის დაბადების დღეზე დავრგავ ყოველთვის ერთ ხესო და აკაციის ხეები არის ჩემთან ჯარბელაში, ჭიათურაში და ბაბუაჩემი გარდაიცვალა, 7 წლის ვიყავი და მახსოვს მამაჩემმა ჩემ დაბადების დღეზე პატარა ორმო როგორ გამათხრები და თვითონ თხრიდა, მაგრამ მე პატარა ჩეკიას ვეძახდით, ის ამოვიღე მიწა და დამარგვევინა და მითხრა რომ ესე ბაბუამ და მის შემდეგ უკვე 60 წლის ვხდები და მე 60 ხე დავრგავ, თუმცა ეს დაბადების დღეს, მაგრამ ისე ძალიან ბევრი ხე მაქვს დარგული ამის გარდა და მინდა ერთი აუცილებლად გადაცემას ვამთავრებთ ახლა და ერთი რამე, ძალიან დიდი ხანია მე ვიცნობ ერთ ახალგაზრდა გოგოს, ეს არის ეზოთერიკოსი, ძალიან ნიჭიერი, რომელიც ვერასოდეს ვერ მოვიყვანე ჩემთან სტუმრად და დღეს აქვს დაბადების დღე და მინდა მიულოცო ნინა ორველაშვილს დაბადების დღე, უსურო ბედნიერება, სიხარული და აი ამ მიულოცვით მაინც მოვიტყუო ჩემთან ეთერში, რომ გავაცნო ჩემს მენელს და საინტერესო გადაცემა გავაკეთოთ. უღრმესი მადლობა ანზორ, იმიტომ რომ ვიყავი ჩემი რაღაცის. ეხლა მე დამშა მწყურვილი, იმიტომ რომ იმძენად ბევრ რაღაცის თქვა მინდოდა ჩვენი მაყურებლისთვის, მაგრამ ეს არის კარგი მიზეზი. ანზორ, ყველა რიცხვს გადააჭარბე ჩემთან სტუმრობისა და ზოთა შობულებაში უნდა გაგიშვა, იმიტომ რომ დიდი მადლობა, გისურვებთ მთელი გული წარმატებას, ბედნიერებას, ჯანმრთელობას. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა რადიო იმედს თქვენ გია ჯაჯანიძეს და იმ მაყურებელს, ვინც გვიყურებს და გვისმენს, რომ ჯერ არსებობს მე ესეთი ცოცხალია, მე ესეთი მორგებული იმაზე, რომ ბედნიერება მოგვიტანოს და შრომის უნარიანობა, ინფორმაციულობა ჩანს და რაც მთავარია, მე გიხდით უზარმაზარ დიდ მადლობას და გისურვებთ ყველას წარმატებას. მერთი თქვენთან და მადლობა. ძვირფასო რადიო მსმენელებო, Facebook გვერდის მაყურებელო, გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე. ჩვენ ძალიან საინტერესო სტუმარი გვეყოლება შემდეგ პარასკევს. მე მინდა გისურვოთ თქვენ ბედნიერება, ჯანმრთელობა, სიხარული, სიყვარული, დაულათი, ბარაკა და რაც მთავარია ახლა აი ეს სიტყვები რომ მოდის თქვენამდე, სულ მგონია რომ ეს ყველაფერი უნდა მოეფინოს თქვენს გულს, გონებას და ბედნიერები იყავით, გემშვიდობებით.